აი მე მგონი დაუკავშირდით ნელა. მე მგონი ანუ გიახლოვდება, არა ჩეულებრივად გამოიყურება და უკვე მოურგია საციგურაო. დილამშვიდობის ანო. დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა დათო ნატუნა, მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს. დღეს ჩვენ საუბრობთ ფიგურულ ციგურაობაზე, რომელიც გამოირჩევა იმით, რომ გართობა, სიამოვნება, სპორტი და ჯანმრთელობა ერთმანეთთან ჰარმონიულადაა შერწყმული და შეიძლება ითქვას, რომ ზამთრის სპორტის ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი სახეობაა, რომელიც როგორც გაირკვა ჩვენი ჯანმრთელობისთვის ძალიან სასარგებლოა. უფრო ვრცლად და დეტალურად თემის შესახებ ჩვენს ეთერში ახლა ჩემი სტუმარი ისაუბრებს, რომელსაც სიამოვნებით წარმოგიდგენთ, საციგურაო ცენტრის დირექტორი და საქართველოს დამსახურებული მწვრთნელი ირაკლი ჯაფარიძე. შემოგვიერთდა დილამშვიდობის. ბატონო ირაკლი, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. გილოცავთ შობა ახალ წელს. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. ყველას აბსოლუტურად მთელ საქართველოს ყველა გულშემატკივარს, ფიგურული ციგურობის კერა მთელი სპორტის და ყველა სფეროში შობა ახალ წელს. ჩვენ ტრადიციულად ყოველ წლის ბოლოს ქონდა ესეკი წარმოდგენები, პატარების ლამაზი ნომრები და როგორც დღევანდელი მოცემულობა და დღევანდელი როგორც ახლა მომავალი თაობის გაზდის, მათი გაკაჟების, ჯანმრთელობის, მათი ჰარმონიული განვითარების ერთ-ერთი ლამაზი სახეობა ფიგურული სრიალი. თქვენ აქ ხედავთ ახლა, აგერ დამწყები პატარა სხვადასხვა ასაკის ბავშვები არიან. თქვენ ხედავთ ერთ-ერთ ნომერს უკან ამზადებენ გოგონები საახალწლო სიმღერაზე. აქ არიან კარგი გოგონები წამყვანი და ესევ ახალგაზრდა თაობას ზდით და თავარია მომავალ თაობა უნდა იყოს ჟანთელი და კარგად ჰარმონიულად განვითარებული. დღეს ჩემი დაკვირვებით სოფლიოში სულ უფრო მეტი ადამიანია დაკავებული ფიგურული ციგურაობით, იმიტომ რომ ჩემი აზრით ეს არა მხოლოდ სპორტის სახეობა, არამედ გართობის ძალიან კარგი საშუალება, ჯანსაღი ცხოვრების წესის დამკვიდრების ასევე საუკეთესო საშუალება. აი უფრო დეტალურად თქვენ რომ მოგვიყვეთ იმ უპირატესობების შესახებ, რომელიც ახასიათებს სპორტის ამ სახეობას, ანუ რა სარგებლის მოტანა შეუძლია ფიგურულ ციგურაობას ჩვენი ჯანმრთელობისთვის. იცით სამწუხაროდ მოიმატა ბავშვებში და საერთოდ აი დაავადებები, როგორც ბრონქიანული ასთმა, ალერგიული დაავადებები და ფიგურული ციგურაობა, თქვენ მართალი ბძანეთ, აი ერთ-ერთი ის სახეობაა, სადაც 4 წლიდან 3.5 წლიდან აი პატარები გვესალმებიან, ულოცავენ ყველა გულშემატკივრებს და რა თქმა უნდა, ეს ისეთ სახეობაა, უკვე აპრობირებული მთელ მსოფლიოში. მე ხუთ ქვეყანაში მუშაობდი, სხვა ქვეყნებში და ეს მასიური სრიალი გართობა, ჯანმრთელი ცხოვრების წესი, რაც დღეს ერთ-ერთი აქტუალურია ჩვენ ქვეყანაში, განათლებისა და სპორტის სამინისტრო, ქალაქ თბილისის მერიის, ახალგაზრდობის საქმეთა სამსახური, სპორტის ძალიან დიდ ყურადღებას უთმობს აი ამ განვითარებას, მასიურობას. და რა თქმა უნდა, აი ამ წლებში 4, 5, 6 წელი სრიალის შემდეგ უკვე მზათარია ყველა სახეობა სპორტში დაიმკვიდრონ ადგილი, იმიტომ რომ აქ ყველაფერი ერთად მუშა ხელები, ფეხები, თავი, წელი და ამ გადიან ქორეოგრაფიას და ერთი უნდა თქვა მაინც, რომ აი ეს საციგურაობასაც თქვენ ხედავთ ახლა, ეს არის სამჯერ პატარა სტანდარტულ მოედანზე და ერთადერთი თბილისში დიდი ტრადიციების საციგურაო ცენტრია. აი გაიზარდნენ ბევრი წამყვანი, ვერ ჩამოთვლი ახლა, მაგრამ აპოგეა იყო 2010 წელი, როდესაც პირველი ზამთრის სახეობების მედალი 2010 წელს ელენე გედევანიშვილმა მოუტანა საქართველოს ევროპის ჩემპიონატზე ბრინჯაოს მედალი. ბევრი წარმატება. და კიდევ არაერთი ადამიანი არსებობს, რომელმაც ამ მხრივ მიაღწია წარმატებას. ბატონო ირაკლი, რა მინდა კითხოთ, იცით? მესმის, რომ ესე თეორიულად ძალიან რთულია ვისწავლოთ სრიალი, მაგრამ ელემენტარულ წესებში მაინც რომ გაგვარკვიათ. მე მაგალითად ახლა პირველად ვდგავარ. თავიდან მაგალითად პატარა ნაბიჯებით იწყება, ჩვეულებრივი. ჯერო კოორდინაცია, ნაბიჯები ჩვეულებრივი და რამდენიმე ნაბიჯი შემდეგ ეს უცხო მიეჩება. პატარა თუ დასრული ადამიანი უკვე გადადის სრიალში. აი თქვენ წადეთ აბა ახლა ნაბიჯების გაკეთება. ნაბიჯებს გადავდგავ, მაგრამ სრიალი არ გამომივა. დამოუკიდებლად ნაბიჯებს უკვე ვდგავ. მალე გასრიალდები. როგორც კლათ უნდა. დიახ, და ტრადიციებზეც რომ ვისაუბროთ ამ ხრივ, მე როგორც ვიცი, საქართველოში სპორტის ამსახეობის განვითარება 1960 წელს დაიწყო, ხო? როდესაც ცირე ზომის საციგურაო მოედანი გაიხსნა. აი იმ დროიდან დღემდე განვითარების რა ეტაპი მე მქონდა სპორტის სამსახეობა. იცით, შეიძლება ათწლეულები ჩავთვალოთ. აი 60-იანი წლები ფეხის მოკიდება ვთქვა და უკვე
ეხლა მე არ მინდა ჩემ თავზე, მაგრამ 63 წელს საბჭოთა კავშირის ჩემპიონი გავხდი ახალგაზრდებს შორის. Ну, ალბათ დაიწყო მაკედან. ჩემი ბევრი კოლეგები, ძალიან საყვარელი ადამიანები, დღემდე აქ შრომობენ. 70-იანი წლები შეიძლება ითქვას პირველი დიდი წარმატება, როდესაც საბჭოთა კავშირის თასი მოძრდილთა შორის საქართველოს შემოვიდა ორჯერ ზედიზედ. მარინა ცერცვაძემ მოიპოვა. აიქიდან დაიწყო 80-იანი წლები ასევე წარმატება მსოფლიო ნიუტა მსოფლიო ჩემპიონატზე და საქართველოს ტურნირებზე გამარჯვებულები დვალიშვილი, სამხარაძელია. არ გამომჩეს ვიღაცა. კომით 80-იანი წლები იყო ძალიან რთული. ვიცით, მთელი საქართველოსთვის და გადარჩა საციგურაო. აი 2000 წლისთვის მე ჩამოვედი ავსტრიიდან, სკოლა თითქმის დაკეტილი იყო. გადავარჩინეთ იმ დროის ხელმძღვანელობა მერიის არ შემილი არ ვახსენო ბანო ზოდელავა მოკიდა საციგურაო ცენცხელი გარემონტეს ჩამოვიდა პრეზიდენტი სოფლიო პრეზიდენტი ფიგურული ჩიკვანტო და გადარჩა ფიგურული ციგურაობა და დიდი წარმატება და პერსპექტივა აქვს სპორტის ამ სახეობას დარწმუნებული ვარ დედევანიშვილი ჯაფარიძე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ჩამონათვალი საკმაოდ რძელია დიდი მადლობა ჩავინ მე მოდი ჩემთან პადარება. დიდი მადლობა მაყურებელ შევახსენებ რომ ირაკლი ჯაფარიძე იყო დილიდან ჩვენთან ერთად. ჩვენები უკვე დასრულები ეს მე მგონი თბილისის ჩემპიონი. ძალიან საყვარლები ხართ და ფანტასტიურად მოძრაობთ. ეთერს მიღმა გიყურებდი და აღფრთოვანებული ვარ. ეს ყველაფერი ოდნავ მოგვიანებით ჩვენს მაყურებელს ელოდება მოკლედ შევახსენებთ რომ ირაკლი ჯაფარიძე იყო დილიდან ჩვენთან ერთად და შეიძლება ითქვას რომ ახლა უკვე ყველაფერი თუ არა ძირითადი ცნობები მაინც ვიცით ზამთრის ყველაზე ლამაზი და სანახაობრივი სახეობის შესახებ. აგ წვალებაში გაზდილები 2000-2010 წლამდე და დაუტოვე ჩვენ მომავალ თაობას. ეხლა კარგი თაობა მოდის. ახალი თაობა. მაგრამ გეოგრაფია უნდა განვითარდეს. აი ზუგდიდში წდება მე მგონი საბოლოოდ საკითხი. ქუთაისში უნდა აღდგეს ის ყინული, თბილისში უნდა აშენდეს დიდი. თუ რა ჰოკეისტების ვარჯიშობენ. მომავალი თაობა და მე დიდი მადლობელი ვარ ამისანა ყურადღებას უთმობთ და შემდგომში ალბათ უცი ამომწორავად თუმინმე გამომრჩა ბოდიში. მადლობა, მადლობა, მადლობა უკაცრავად და არ გვაქვს საერთერო დრო. ახლა თქვენთან ერთად მეც უნდა ვუყურო აი არაჩვეულებრივი მოზარდების მიერ წარმოდგენილ სანახაობას ვუყუროთ და ვისიამოვნოთ ერთად. ბატონო ირაკლი, გამეხმარეთ რომ გავიდე აქედან. ანუ ძალიან მოგიხთა ციგურები სხვათაშორის ნიჭიერი ადამიანი ყველაფერში ნიჭიერია დიდი მადლობა ანა პირველი დამოუკიდებელი ნაბიჯები მან გადადგა უკვე ყინულზე და ის ახლა ჩვენ გადავდგამთ ნაბიჯს მცირეს არეკლამო პაუზისკენ დაგიბრუნდებით მალე